გაზაფხულის დადგომას. Beauty and the Box-ზე მოვიდა კლინიკა მედიში. კლინიკა მედისს აქვს 20 სხვადასხვა ფილიალი მთელ საქართველოზე. ეს იმას ნიშნავს, რომ ყველას შეგეძლებათ გამოიყენოთ ის ვაუჩერი, რომელიც გვაქვს ამ თვის ჟურნალის უკანა ყდაზე და თუ რა პროცედურაზეა საუბარი, ეხლა შევიდეთ და კარგად მოგიყვებით და იქვე გავარჩიოთ მარტის Beauty and the Box. ჩვენი მარტის თვის გოგო გახდა ჭყვიალა ანა შელია. და უკანა ყდაზე გვაქვს ვაუჩერი ბიორევიტალიზაცია 50%-იანი ფასდაკლებით. მე პირადად მხოლოდ ამ პროცედურას ვიკეთებ, იმიტომ რომ გააჩნია უამრავი ძალიან კარგი თვისებები და ამ ყველაფრის შესახებ მოგვიყვება თინი გოგოლაშვილი, რომელიც ხელმძღვანელობს კოსმეტოლოგიურ განყოფილებას კლინიკა მედიში და თინი, თუ შეიძლება, აი მთავარი მესიჯი გვითხარი ბიორევიტალიზაციაზე, აი რა თვისებები აქვს ესეთი? ბიორევიტალიზაცია მართლაც უნიკალური პროცედურაა, რადგან კანის დატონირანება, კანის ფერის სტრუქტურები გაჯანსაღება მხოლოდ ბიორევიტალიზაციის დამსახურებაა. მეც ესე ვიცი და ერთი კითხვა მაქვს მნიშვნელოვანი. რა ასაკიდან არის რეკომენდირებული? თუ კანის სიმშრალეა, ბიორევიტალიზაციის პროცედურა 20 წლის ასაკიდანაც რეკომენდირებულია. აჰა, ძალიან კაი, აი ეგ მაინტერესებდა ზუსტად, ანუ ეს არ არის მანდამანც ასაკობრივი პროცედურა. მოდით ყველა და გაიკეთეთ ეს უნიკალური პროცედურა მარტის განმავლობაში კლინიკა მედიში. რადგან ვიმყოფებით მედიში, მოდი დავიწყოთ სოსკინით, იმიტომ რომ აქ სწორედ ამ ბრენდს ხმარობენ ყველა პროცედურის შემდეგ და ეს კონკრეტული არის სახის კლინსერი, რომელიც დამზადებულია ჩაის ხის ეთერზეთებზე, შეიცავს კიტრის ექსტრაქტს, რაც არის გამაგრილებელი და დამამშვიდებელი და ძალიან კარგად აშორებს მაკიაჟს და ზედმეტ ცხიმს სახის კანისგან. ჩვენ ხშირად გამოგვიგზავნია თქვენთვის კლინსერები, იმიტომ რომ ყველა რუტინა დილის თუ ღამის სწორედ ამით იწყება და რომ ყველაფერი დატესტოთ და მოირგოთ თქვენი კანისთვის ყველაზე კომფორტული, რომელიც იქნება. შემდეგ უკვე გასუფთავებულ სახეზე შეგვიძლია დავიტანოთ აი ეს ნიღაბი, Key Beauty-მ სპეციალურად დაამზადა Avon-ისთვის და არის მართლა გამაცოცხლებელი სახის კანისთვის, იმიტომ რომ მთავარი ინგრედიენტი, რომელსაც შეიცავს, ეს არის წყალმცენარე ციცა, რომელსაც საუკუნეების მანძილზე იყენებდნენ ჭრილობების მოსაშუშებლად, იმდენად ძლიერი რეგენერაციის უნარი აქვს ამ წყალმცენარეს და ზუსტად ამაზე არის დამზადებული და მართლა არაჩვეულებრივი შედეგი აქვს, დატესტეთ და ნახეთ თქვენ თვითონ. შემდეგი ეტაპი არის პრაიმერი, რომელსაც აქვს პატარა მძინვარება შიგნიდან და აქვს შიმერი და კარგად ანათებს და აბზინვარებს სახის კანს. მე ტუჩებზეც ვისმევ ამ პრაიმერს, იმიტომ რომ შემდეგ პომადაც არაჩვეულებრივად ჯდება. და პრაიმერის შემდეგ უკვე გვაქვს ტონალურები Benina Colors, ეს არის ბიუჯეტური კოსმეტიკის კომპანია და ეს ტონალურები მომეწონა იმითი, რომ ძალიან კარგი დაფარვა აქვს, არ არის ყოველდღიურად სახმარი, თუმცა რაღაც კონკრეტულ შემთხვევებში, მაგალითად ეხლა როდესაც აი კამერის წინ მე მისვია 3 ნომერი და 6 ნომერით მაქვს გაკეთებული კონტურინგი და ძალიან კარგი შედეგი აქვს, ფარავს ყველანაირ პიგმენტულ ლაქებს და სხვადასხვა დეფექტებს სახის კანზე და გასინჯეთ, გამოგიგზავნეთ სხვადასხვა ფერები კანის ფერის მიხედვით. გვაქვს ტუჩის მოვლა ორნაირი, სკრაბები სხვადასხვა არომატით და დამატენიანებელი ბალნი. სკრაბი ვფიქრობ, რომ ზამთრის შემდეგ აუცილებელია, რომ გაუხეშებული და მკვდარი უჯრედები მოვაშოროთ ტუჩიდან და ტუჩის ბალმი, რომელსაც აქვს ფანტასტიკური სურნელი, კარგად ატენიანებს და რაც მთავარია, არის ქართული. დავინესი. ეს არის იტალიური პრემიუმ ბრენდი თმის მოვლის. არ შეიცავს არანაირ სულფატებს, პარაბენებს, სილიკონს და ყოველდღიურად შეგიძლიათ გამოიყენოთ ყველანაირი ტიპის თმაზე, ასევე შეგიძლიათ გამოიყენოთ კერატინით დამუშავებულ თმაზეც კი და შეფუთვაც კი ეკოლოგიურად სუფთა აქვს ამ ბრენდს და ჩემი საყვარელი ბრენდია. ამის გარდა გვაქვს კიდე დელფის CC კრემები გვქონდა თქვენთვის საჩუქრად ამ თვეში და ვისაც არ შეგვხვდათ საჩუქარი, შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს ბარათი, რომელიც ყველას მოგივიდოდათ 25%-იანი ფასდაკლებით შეგიძლიათ შეიძინოთ ეს კონკრეტული CC კრემი, რომელიც არის ბესტსელერი დელფში. ესევე გავაგრძელეთ აქცია, რომელიც გვქონდა წინა თვეში ბონუს პროდუქტთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ბევრმა ვერ მოასწრო მოწერა და ბევრი წერილი მივიღეთ ამასთან დაკავშირებით და შეგიძლიათ ამოირჩიოთ თქვენი საყვარელი პროდუქტი, რომელიც მოგეწონათ წინა თვეებიდან და გამოგიგზავნით დამატებით იმას აუცილებლად. კიდე ამ თვეში გვქონდა საჩუქრებში გოემიოსგან ქეთის ბისტროს ვახშამი და ეხა ქეთი გველოდება წავიდეთ და გავიგოთ რა ვახშამს ახვედრებს ქეთი ჩვენ გოგოებს, ვისაც შეხვდათ ეს ვაუჩერები. ქეთო. როგორ მიხარია აქ რო ვართ? აბა ქეთ, რას ახვედრებ ჩემ გოგოებს, ვინც მოიგო ვახშამი? რომ პირველ რიგში შენ ვინც მოიგო ვახშამი, იმათ ვახვედრებ პირველ რიგში ჩემს საყვარელ მაგიდას. იმას ალბათ ხო ბოლოში როა? აბა ვნახოთ. აქ არის ჩემი ამბავი იმაში, რომ ეს არის ჩემი საყვარელი მაგიდა, ზამთარში აქ ვდივარ, ზაფხულში იქ. ამიტომ გადავწყვიტე, რომ ვინც მოვა ჩემთან, იმათ დავახვედრო ზუსტად აი ჩემებური ვარიანტი ქეთის ბისტროს. ანუ დაუთმე შენი მაგიდა. ჩემი ადგილი. კაი, ერთი გვითხარი ის, რომ თვითონ შეუკვეთავენ ვახშამს თუ შენ ახვედრებ რაღაც special menu-ს? რასაკვირველია special-ს ვახვედრებ, რაც არ წერია, ასე ვთქვათ, არ აწერია რა, არ გვაქვს მენიუში და სპეციალურად beauty box-ის ლამაზი გოგოებისთვის იქნება, მაგრამ არ დაიწყოთ მერე დიეტაზე ვარ და ამას არ აბა რა, აბა რა. აქ ყველაფერი უნდა მირთვათ და გასინჯოთ. და იმ beauty box-ის ლამაზი გოგოებს, ვისაც მარტო თასდაკრება მიუვათ, ვიტყვი, რომ ჩემი საყვარელი კოქტეილი მაინც გართვეს აპერატივზე, როსინი. როსინი. თან ნახე beauty box მოუხდება. Beauty box ყველაფერი უხდება საერთოდ. სპეციალურად შეარჩიე? რასაკვირველია. აუცილებლად მოდით და გასინჯეთ ეს როსინი ქეთის ბისტროში. ჩვენ კიდე გემშვიდობებით აპრილამდე.